სულ ცოტა ხნის წინ ავტვირთე 2012 წლის ნინძა 150-ის განხილვა, რომელსაც ძალიან კარგი და დადებითი გამოხმაურება მოყვა. გავიდა რამოდენიმე კვირა და დიდი სიხარულით მინდა გაგიზიაროთ ჩემი აზრი იგივე ლეგენდის ახლა უკვე 2020 წლის მოდელზე. კარგად მოკალათით, აუწიეს ვიდეოს ხარჯს ბოლომდე და ისე ამონით ახალი ნინძა 150-ის განხილვითა და ტესტაებით. Давидго спецификацией. Эс Ninja's классикури 2-цилиндриани ситхит гагрилебади параллел twin drive гахлат, რომლის მოცულობაც 659 კუბრო სანტიმეტრ შეადგენს და რომელიც ამ ABS სისტემით აღჭურვილ. 192 კილოგრამიან ბაიკს საშუალებას აძლევს მაქსიმალური სიჩქარე 212 კმ/სთი განავითაროს. ეს მოდელი შერეული რეჟიმით სიარულისა 100 კმ-ზე საშუალოდ 4.5 ლიტრს დაგიწევთ, რაც იმას ნიშნავს, რომ მისი 15 ლიტრიანი საწვავის ავზის სრულად გავსების შემთხვევაში გაუჩერებლად დაახლოებით 350 კმ-ს გაივლით. ორახიანი ჩაკეტვის საწინააღმდეგო სამუხრუჭე სისტემა, ანუ იგი ABS კარგად მუშაობს და მინდა აღვნიშნო, რომ როგორც ABS-ის ეფექტურობას, ასევე ჯამურად მართვისას მიღებულ გამოცდილებას, გაცილებით გაგიუმჯობესებთ კიდევ უფრო კარგი საბურავები, ვიდრე ისინი, რაც მასზე დაგხვდებათ. ქარხნულად ამოტოს მოყვება წინა 120-70-ზე და უკან 160-70-ზე დანლოპის Roadsport 2 საბურავები, რაც ნამდვილად ჯობია D214-ებს, რაც წინა თაობის Ninja 650-ს მოყვებოდა, თუმცა უფრო აგრესიული რაიდისათვის შესაბამისი სპორტული საბურავები აუცილებლად დაგჭირდებათ. არსებული Roadsport 2 საბურავები გათვლილია ნაკლებ ცვეთასა და Sport Touring სიტუაციაზე. ანუ მოგზაურებთ მეც და გვიან გეკნებათ გამოსაცვლელი. თუმცა როგორც გითხარით, ამის ხარჯზე ნაკლებად ეფექტურია სპორტული გადაადგილებისას. განსხვავებით უკან ამ ხრისგან, წინა არარეგულირებადი 51 მმ-იანი სუსპენსია გზაზე არსებულ მცირე დაბრკოლებებს ასფალტის დაზიანებებს მარტივად თანთქავს, მაგრამ შედარებით დიდი ჩაღრმავებისათვის და ეგრეთ წოდებული ბუკაროკებისათვის არც თუ ისე ეფექტურია. ამორტიზაციაზე საუბრისას შეუძლებელი არ შევეხოთ Ninja 150-ის ჩანგალს. ამოტრიალებული ჩანგალი, ეგრეთ წოდებული ბულკა, რა თქმა უნდა, დადებითი ელემენტი იქნებოდა, მაგრამ უცხრელდა მკითხაც ამ მოდელზე, მითუმეტეს იმ პირობებისათვის, რაშიც ეს მოტო უნდა გამოიყენოთ. ალბათ ამოტრიალებულს და არსებულ შორის სხვაობას მოხარბელთა 98% ალბათ საერთოდ ვერ შეამჩნევს. შესაბამისად, თამამად შეუძლია ვთქვათ, რომ ასეც ყველაფერი რიგზეა. ასევე ნამდვილად თვალსაჩინო ამ მოტოციკლების დიზაინიც. ეს გახლავთ წმინდა წყლის სტრიტი, რომელიც ყოველთვის გამოიყურებოდა როგორც სპორტი. წინა თაობისგან აქ რადიკალურად განსხვავებული წინა სანათები, პლასმასები და საინფორმაციო დაფა გვაქვს. თამამად შეიძლება ითქვას, რომ ეს ამავე თაობის სპორტული Kawasaki ZX6 არის თითქმის იდენტური ცხვირია და რომ არა ჰაერის შემშვები ფაქტიურად მართლა ძალიან გაჭირდებოდა წინხედიდან მათი ერთმანეთისგან გარჩევა. სანათები საკმაოდ მძლავრად და ძალიან ლამაზად ანათებენ და გამოიყურებიან, რომლებიც უდაოდ H2 სერიის ინსპირაცია. და პირადად ძალიან მომწონს Kawasaki-ს ციმციმები, რომლებიც ამ მოტოების პირდაპირ корпуსზევე აქვს ჩაშენებული. საკმაოდ სოლიდურად გამოიყურება ქარხნულადვე შავაჩეღებელი ძრავი და სხვა დეტალები, რაც ქმნის განცდას, რომ naked bike-ებისგან განსხვავებით ეს სრულად ერთი მთლიანი მოწყობილობა. თუმცა დაზიანების შემთხვევაში მეტი პლასმასი ნიშნავს მეტ ხარჯს და სწორედ ამიტომ უდიდეს რეკომენდაციას გავუწევდი სლაიდერებს, მითუმეტეს ასეთი ახალთახალი მოტოციკლეტებისათვის. ასევე გაფართოვებული და გადიდებულია მგზავრის სკამიც, რაც გარდა კომფორტისა, ვიზუალურადაც უფრო მეტად უხდება მოტოს კუდს, რომელიც არც თუ ისე დიდია ან корпуსთან მიმართებაში. საინფორმაციო დაფა TFT ტექნოლოგიისაა და გადაადგილების დროსაც თითოეული პატარა დეტალიც კი უმარტივესი აღსაქმელია. შეგიძლია დააყენოთ როგორც თეთრი, ასევე შავი რეჟიმი და ეკრანის განათება ავტომატურად დარეგულირდება იმის დამიხედვით, თუ რამდენად ბნელ ან ნათელ გარემოში გადაადგილდებით. ეს მოტოები შავ, თეთრ და KRT ფერებში გამოდის. ეს უკანასკნელი კი გახლავთ აბრევიატურა დასახელებისათვის Kawasaki Racing Team და აი ზუსტად აი ამ დიზაინს გულისხმობს. როგორც თავად ბრენდი ეძახის, lime green ფერი ჩემთვის ზუსტად იგივე არის ამ ბრენდისათვის, რაც წითელი ფერარი სათვის, სტაბილოსფერი KTM-ისათვის და ასე შემდეგ. პირველი, რაც აი ამ წონაზე მახსენდება, რა თქმა უნდა, თავად Kawasaki-ა. მოკლედ, პირადად ჩემთვის ეს ამ კლასის ყველაზე ლამაზი მოტოა და ერთადერთი, რაც ამას გულწრფელად მირჩევნია, ამავე წლოვანების ZX6 ერია, რომელსაც ამ მოტოსგან განსხვავებული უფრო გრძელი და მაღლააწეული სპორტული უკანა ნაწილი აქვს. აუცილებლად დაწერეთ თქვენი აზრით კომენტარებში, რადგან თითოეული კომენტარი ძალიან მახარებს და ასევე თუ ამ არხზე პირველად ხართ, აუცილებლად დააჭირეთ subscribe ღილაკს და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოტოვოთ შემდეგი ატვირთვები. მითუმეტეს, რომ სეზონი ახლა იწყება და წინ უამრავი ინტერესო ეპიზოდია. ბუნებრივია ჩნდება კითხვა, გამოდგება თუ არა ეს ბაიკი პირველ მოტოდ. ამ მოტოს ყიდვისას ოფიციალურ სერვის ცენტრშივე შეგიძლია დაარეგულიროთ მისი სიმძლავრე, რაც საშუალებას იძლევა პირველ მოტოდვე აირჩიოთ ეს მოდელი. მას შემდეგ კი, რაც შესაბამის თავდაჯერებულობასა და უნარჩვევებს გამოიმუშავებთ, გადახვიდეთ ძრავის სრული რესურსის გამოყენებაზე. ასევე ფიქრობ, ეს იდეალური მეორე მოტოა, თუ რაიმე სახის თუნდაც მცირე გამოცდილება უკვე გაქვთ ნებისმიერი ტიპის ორბორბალზე. და მაინც ვისთვისაა ეს მოდელი? წარმოგიდგენთ, რომ შეგვექნას მოდით ჯერ თვალი გადავალოთ Kawasaki-ს ასფალტის მოტოების მიმდინარე ლაინაპს, სადაც ვხედავთ მთლიან სპექტრს, მცირე 125 კუბიდან turbo charged ლიტრიან H სერიამდე. პირველი სუპერმოქნილი Z125 და Ninja 125 მახსენდება, შემდგომ კი Ninja 400, რომელმაც შეცვალა Ninja 300, რომელმაც თავის ხელში შეცვალა თავის დროზე Ninja 250 და რაც ალსაღად გვაჩვენებს, რომ იდეალურ starter bike-ზე წარმოგიდგენთ დღითი დღე იცვლება. 250-ით, 300-ით და 400-ით 2-ცილინდრიანი მოდელებია და
სპეციალურად არ ვეხები ZX25R-ს, რომელიც 250 კუბიანი, მაგრამ 4 ცილინდრის კონე საოცარი ბაიკია, რომელიც რეალურ სამყაროში ხილვასაც ჯერ ისევ ვერ ვიღირსეთ და იმედი მაქვს, რომ ასეთი აქტიური წინასარეკლამო კამპანიის ფონზე ეს მოდელიც თამაშ Cyberpunk-ის ბეც არ გაიზიარებს და მართლა ისეთი დაუჯერებლად მოქნილი და ეფექტური იქნება, როგორც რეკლამებში გვპირდებიან. მოკლედ, 4 ცილინდრიანი სტარტერ ბაიკების შემდგომი ეტაპი გახლავთ სწორედ Ninja 250 და ZX25R-ი, ეს იდენტური ძრავისა და განსხვავებული დიზაინის მქონე მოტოვებია. და პირადად მე უკვე შემდეგ ეტაპად წარმოვიდგენია Z და ZX სერია, ეს კი 4 ცილინდრიანი სპორტული ძრავის მქონე მოტოვებია, რომლებიც არც თუ ისე კომფორტულია ქალაქის პირობებში, შუქნიშნებით და საცობებით სავსე ქალაქში. და ბოლოს Kawasaki-ის Monstri H სერია, ლიტრიანი ტურბოჩარჯერები, რომლებიც 400 კმ/სთ 26 წამში ავითარებენ. ზემოხსენებული დიდი სპექტრი ზუსტად შუაში დგას Ninja 250. ეს არ არის ყველაზე კომფორტული touring bike-ი, არც ყველაზე სტრაფიან აგრესიული აჩქარების მქონე Monstri-ა, არც ყველაზე ლამაზი მოტოა, მიუხედავად იმისა, რომ მე ის ერთ-ერთი ყველაზე სიმპათიურ ბაიკად მიმაჩნია 2020 წლის სტრიტებს შორის, მაგრამ ეს გახლავთ ყველაზე ოპტიმალური პაკეტი აღნიშნული ბიუჯეტისათვის. ანუ ამფასად ყიდულობთ ძალიან კარგ ერთ მოტოს, ქალაქის საცობის მოგზაურობის და თქვენ წარმოიდგინეთ ტრეკისთვისაც კი. რა თქმა უნდა, ზემოჩამოთვლილი სიტუაციებიდან თითოეულისათვის შესაბამისი კლასიფიკაცია და მოდელი არსებობს, მაგრამ სწორედ ესაა Ninja 250-ის მთავარი ხიბლი. ყიდულობთ ერთ მოტოს, რომელიც თავისი მახასიათებლებით ძალიან კარგად ერგება ფაქტიურად ყველა სცენარს, სადაც ასფალტია. ჩემი აზრით ეს არის ბაიკი იმ მოტო მოყვარულთათვის, ვისაც მკაფიოდ გამოკვეთილი მიდრეკილებები კონკრეტული ერთი სპეციფიკაციისადმი არ გააჩნია, ანუ არ უნდა მაინც და მაინც ტრეკი, ან კონკრეტულად მოგზაურობა, ან პატარა მოქნილი სტრიტი, და უნდა თავისი ცხოვრება გაამრავალფეროვნოს და გაალამაზოს ერთი ბაიკითა და სხვადასხვანაირი გამოცდილებით. თქვა, შეგულებაზე წავიდეს ბათუმში, სვანეთში, ყაზბეგში, ნუ დიდ გზაზე მოტოთი და იქ დასვენებისა და ბევრი რამის ნახვის გარდა თავად გზითაც სიამონოს. ან შაბათკვირას წავიდეს ტრეკზე და იქ მიიღოს ძალიან დიდი სიამონება. ან უბრალოდ გაუვალ ქალაქში, საცობებში იმგზავროს ორი ბორბლით, რომელიც საოცრად გამოიყურება და მანქანისგან განსხვავებით ნახევარი დროისა და საწვავის დანახარჯით მიგიყვანთ ყველგან. აქვე უნდა აღვნიშნო, რომ სპორტული მოდელებისგან განსხვავებით ეს ორი ცილინდრი რადიკალურად შეამცირებს საწვავისათვის განკუთვნილ ბიუჯეტს. რაც ერთი თვისთვის შეიძლება არც ისე ბევრია, მაგრამ მოგეხსენებათ, ერთი თვისთვის არც არავინ ყიდულობს ტრანსპორტს. ძელადაში კი ეს ნიშნავს აქსესუარებისთვის, საბურავებისთვის ან ბევრი სხვა რამისათვის გამოთავისუფლებულ ფინანსებს, რაც ფაქტიურად საცვეთი მასალაა და დიდი ალბათობით თუ ბევრს ივლით ყოველწლიურად დაგჭირდებათ. Ninja 250 შეგიძლია დაკავშიროთ თქვენს smartphone-თან აპლიკაციის მეშვეობით, რომელსაც ქვია Rideology the app. და ამაზე აუცილებლად ცალკე ეპიზოდში მოგიყვებით. ერთი სიტყვით კი უამრავ ინფორმაცია თქვენი გადაადგილების მოტოს მოხმარებისა და ბევრი სხვა რამის შესახებ პირდაპირ მობილურშივე შეგიძლიათ მიიღოთ. ასევე dashboard-ის menu მასზე არსებული ღილაკების მაგივრად შეგიძლიათ მართოთ აპლიკაციიდან, ზუსტად ისევე როგორც იმართებიან GoPro ან სხვა მოწყობილობები თქვენი smartphone-ით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ასპექტი მოტოციკლეტის ფასი. ამ მოდელის ფასი 7700 ევრო გახლავთ, რაც რა თქმა უნდა გარანტიასაც მოიცავს და მისი შეძენა მაღაზია ტრანსპორტერში შეგიძლიათ, რომელიც ბელიაშვილის 113 ბენომერში მდებარეობს და სწორედ ეს გახლავთ Kawasaki-ის ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში. ჩდება კითხვა, რამდენად ოპტიმალური არის ან მომგებიანია ამ ფასად ამ მოტოს ყიდვა. რადგან ეს Kawasaki-ის ოფიციალური წარმომადგენლობაა, შეიძლება სწორედ იმ ფასად შეიძინოთ თქვენთვის სასურველი მოდელი და მათ შორის ესეც, რა ფასსაც თავად წარმოებელი ადგენს და რადგან ოფიციალური წარმომადგენლობის ფუფუნება პირდაპირ ჩვენ ქვეყანაშივე გვაქვს, ტრანსპორტირების და განბაჟების თანხის დამატებით გადახდა, რა თქმა უნდა, აღარ მოგიწევს. სულ ახალი, აი ასეთი დიზაინის და თაობების განმავლობაში გამოცდილი უპრობლემო ძრავისა და სპეციფიკაციის მოტოციკლეტისათვის, რომელიც ალბათ სამუდამოდ და უპრობლემოდ მოგესახურებათ და რომელიც ბოლო მოდელია, რადგან 2021 წელსაც ზუსტად ასეთივე წარმოება, ფიქრობ 7700 ევრო მშვენიერი ფასია. აქვე არ უნდა დაგავიწყდეს, რომ ახალ ბაიკს მოყვება გარანტია, რაც რა თქმა უნდა დამატებითი დაზღვევაა შესაძლო გარდაქმნების დროს. საკმაოდ ბევრი ვილაპარაკე, ფიქრობ დროა ნახოთ რა განსდევსა და შეგრძნებებს იწვევს ეს მოტო გადაადგილებისას. წავედით. სარკეების კუთხეები და მათი ფორმა შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმეორებს თავად მოტოციკლეტის ნაკვთებს, რის გამოც ლამაზად ზის თავად ბაიკის დიზაინში. როგორც ხედავთ, წინ წკლავს ეს ყველაზე ცუდი პერიოდი არის, ატალახებულია ეს გზაზე არსებული მასა, რასაც ხედავთ ოდნავ ყავისფრად შეფერილს, რაც ძალიან მარტივად შეიძლება გახდეს მიზეზი იმისა, რომ მოცურდეს მოტო. ასე რომ ახლად გაწვიმებულზე განსაკუთრებით ფრთხილად, ჩემო მეგობრებო, უსაფრთხოება უპირველეს ყოვლისა. ცალსახად ეტყობა, რომ შედარებით უკეთესი საბურავები ძალიან მოუმატებს სიამოვნებას და ბედნიერებას და დადებით განცდებს. როგორც სპორტული ფეხსაცმელი თამაშობს ძალიან დიდ როლს კონკრეტულ სპორტში, რა თქმა უნდა, ასევე არის საბურავები მოტოციკლეტისათვის და ძალიან გამოცდილი მძღოლიც კი კარგ და ისე რა საბურავს შორის საკმაოდ დიდ სხვაობას შეატყობს. ძალიან სასიამოვნო მოტოციკლეტი არის გადასაადგილებლად და ერთი სული მაქვს, როდის გწავალთ შედარებით დიდ გზაზე. ნუ უფრო მეტად ვისიამოვნოთ ამ ბაიკით ისე, როგორც ამ მოტოციკლეტს და მოტოციკლეტის მფლობელს ეკუთვნის.
ეს გასულა რა თქმა უნდა ზღვაში წვეთი არის იმასთან რასაც ვიხილავთ მას შემდეგ როცა უკვე ბაიქს გავლილი ექნება ეს გასახმარისების ეგრეთ წოდებული აპკადგის პერიოდი ABS-ი მშვენივრად მუშაობს ზოგადად მუხრუჭი ამ მოტოს თავის სიმძლავრის ფონზე რაც ეკუთვნის ნამდვილად შესაბამისი აქვს რამოდენიმე ჯერ ქონდა შეგრძნება რომ თითქოს როცა უკვე ჩაკეტილი იყო უკანა საბურავი მაშინ დაიწყო ABS-მა მუშაობა მაგრამ ერთი ვარიანტი ამის დაკალიბრება მეორე ვარიანტი უკეთესად დაკვირვება იმიტომ რომ არ ვიცი რამდენად ზუსტად ვამბობ რასაც ახლა ყვები ამისთვის საჭირო იქნება რომ ცოტა უფრო დიდ დისტანციაზე და უფრო მეტი გამოცდილება მიიღო და უფრო მეტჯერ მომიწიოს აი ესეთი შემთხვევა როცა მოულოდნელად მომიწია დამუხრუჭება საკმაოდ მყიფედ ცოტა უცნაურია ჩემთვის თუ სადა აქვს ამ მოტოს გასაღების ჩასარჭობი ადგილი ზედ ბაგზევეა მოტოციკლეტი აღჭურვილი არის მხოლოდ ABS სისტემით არა აქვს ლონჩ კონტროლი, ვილი კონტროლი რო თქვათ თუ ძალიან სწრაფად გახსენით აქსელერატორი არაწიოს ცხვირი მოტო საკმაოდ მძლავრი არის ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს საშუალება ბოლომდე თქვათ ვაჩვენოთ ხოლმე მაქსიმალური ბრუნვის შემთხვევაში რამდენად მძაფრი არის აჩქარება და როგორი მძლავრია თავად მოტო თუმცა რა თქმა უნდა როგორც კი ამ ეგრეთ წოდებულ აპკატკას მორჩებით რა თქმა უნდა პირველივე იქნება ტოპ სპიდი ამ მოტოციკლეტის ანუ მაქსიმალური სიჩქარე ერთი არის რა უწერია ოფიციალური მონაცემებით მაგრამ მეორეა თქვათ რეალურად რამდენად ამართლებს ამ ციფრებს და რა თქმა უნდა ამ ყველაფერს ჩვენ თვითონ ვნახავთ და დარწმუნდებით ჩვენი თვალით მე ესე ვფიქრობ რომ გადაწყვეტილება რომ მხოლოდ ABS-ი კონდეს ამ მოტოს ალბათ მოდის იქიდან რომ ზედმეტი სპეციფიკაციით არ დატვირთეს რითიც თქვათ შეეცადნენ ალბათ რომ ფასი არ ყოფილიყო ზედმეტად გაბერილი და ალბათ ეს ყველაზე ოპტიმალური სპეციფიკაცია არის ამ დანიშნულების მოტოსათვის ნინძა X50-ისათვის მოსახვევში შესვლის დროს მაგ ხოლმე განსტარო თითქოს აი გემი თუ ხო არ არის ნინძა 300-ივით ან რომელიმე სხვა 250-300 კუბიანი ბაიკივით სუბუქი და ქაღალდივით აკეთიქით საქნევით შესაბამისი არის რა თქმა უნდა შეგრძნებას მოსახვევში შესვლის დროს მანევრის დროს გაცილებით მეტ სიამონებას მანიჭებს როცა ქალაქიდან გავდივარ რა თქმა უნდა მაგრამ არ არის დაბრკოლება ქალაქში სიარულიც ადეკვატური ჯდომის პოზიცია ისე რომ წელი არ დაგეღალოს თავით შიგნით შერჭობილი რო არ ვარ საჭეში და საინფორმაციო დაფაში და საქარემინაში აი ეს როგორ ძივარ ახლა საკმაოდ დიდი კომფორტი არის რადგან წესი რა ხედავ ყველაფერსაც კისერის და ზურგის სწორ პოზიციაში მაქვს და დაღლას და დისკომფორტს არ ველოდები. ერთი შეხედვით უცნაურია, საკმაოდ განზია გაწეული და ეს განსაკუთრებით იგრძნობა და ჩანს, როცა წინხედიდან შევხედავთ მოტოს, თითქოს აი ეს მაუნთები, სამაგრები, რაზეც თავად სარკეებია დამაგრებული, საკმაოდ გრძელია. ნუ ამას ერთი მინუსი ის აქვს, რომ აი მანქანებს შორის გაძრომის დროს მოგიწევთ, რომ ეს დაკეცოთ, ხელი შემოკეცოთ შიგნით, იმიტომ რომ ხშირად ქონია შემთხვევა, რომ უი ხო არ გავარტყ ვიღაცის სარკეს, ჩემი სარკე, შესაბამისად რაღაცნაირად გიწევთ, რომ აი ესე სულ გონებაში კონდეთ და აკონტროლოთ, როცა საცობში და თქვათ შედარებით მჭიდრო საცობში მიდიხართ. მაგრამ მეორეს მხრივ ძალიან დიდი კომფორტი არის იმისათვის, რომ წესიერად დაინახოთ რა ხდება უკან. აი ისევ ნინძა 300-ის შედარებას მოვიყვან, აი ძალიან მოკლე მაუნთები ქონდა ნინძა 300-ის სარკეებს. ამ შემთხვევაში უკვე პირიქით, ძალიან კარგი საშუალება იყო იმისთვის, რომ შეტეულიყავი სადმე ისე, რომ არ გენერვიულა, რომ ვინმე სხვა არ გაუსვავს არკეს, მაგრამ მეორეს მხრივ პრობლემა იყო, რომ თავით მიწევდა ხოლმე რაღაცნაირად ეს ვიდეოშიც ჩანს ხოლმე რა, რომ კუთხე ხედვის რაც იმ სარკისგან მქონდა, თითქოს არ ყოფნიდა ხოლმე. ალბათ გაჩნდება შეკითხვა რა ზომისა და წონის ადამიანი მოერგება იდეალურად ამ ბაიკს. ამ მოტოზე რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს, ცალსახად ფაქტია, რომ ორივე ფეხი მთლიანად სწორი ტერფით მიდევს ასფალტზე, რაც ჩემთვის დიდი არაფერია, რადგან სხვა ბაიკებსაც ჩვენივრად წვდები, უბრალოდ შედარებით დაბალი მძღოლისათვის ეს იქნება ალბათ ძალიან დიდი შვება, იმიტომ რომ გაჩერების დროს, ნუ საბოლოოდ რა თქმა უნდა ეჩვევი ამას და არც ეს არ არის პრობლემა, მაგრამ აი დასაწყისში განსაკუთრებით ასფალტს რომ წესიერად ვერ წვდები, შეიძლება ამან კიდე დამატებით დაბნეულობა და რაღაცა უცნაური შეგრძნებები და განცდები გამოიწვიოს და ამ то საკმაოდ დაბლა აქვს სავარძელი ქარხნულადვე და დაждებით ისე რომ არ გექნებათ აი ესეთი დისკომფორტი. ძალიან უცნაურია, მესამე დღე არის ამ ვიდეოს გადასაღებად გამოდივარ და გამორიცხული არის შუაში არ გაწვიმდეს და სავარაუდოდ რაღაც დაგროვების ბარათსთან რაღაცას მაჩუქებენ ალბათ ცოტა ხანში, იმიტომ რომ სამი დღე არის ზედიზედ მივდივარ ერთი და იგივე მოტოს გასარეცხად. მოტოზე ქარხნული მაყუჩი აყენია, რომელიც ვიზუალურად ნახეთ როგორ გამოიყურება, მე ძალიან მომწონს. ისეა დაპროექტებული ახალი ნინძა 650, რომ მაყუჩი მაქსიმალურად ქვეშაა მოქცეული ბაიკის კორპუსის და ეს ძალიან დიდ საშუალებას იძლევა იმისთვის, რომ
ვიზუალური ნაკვთი ერთ-ერთი რაც მაყუჩია და რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე, იმიტომ რომ ქარხნული მაყუჩები როგორც წესი არც თუ ისე ლამაზია ხოლმე, თავიდანვე პირდაპირ ჩამალული არის და ვისაც ვიზუალურად დიდად არ მოწონს, ან ვისაც რაიმე შორტი პატარა მაყუჩის დაყენება ენდომება, ფაქტიურად დიდად საერთოდ არ შეუცვლის ვიზუალს მოტოს, რაც მე მგონია რომ ძალიან კარგია. ხმა მშვენიერი აქვს, მე ადრეს მიხსენებია რომ არ მიყვარს 2 ცილინდრზე დიდი მაყუჩები დიდად, იმიტომ რომ მაინც არის ძლევა ისეთ ეფექტს, როგორც 4 ცილინდრს აქვს და ტყუილა ხმაურობს და წუხდებით და დიდი ალბათობით აწუხებს ხაზად. ეს რა თქმა უნდა ჩემი მოსაზრება არის და რამდენი ადამიანიც არსებობს იმდენი აზრია, ამიტომ ნუ გამკითხავ. საოცარი მუხრუჭი და რა თქმა უნდა პერიოდულად აუცილებლად შემოგთავაზებთ ხოლმე იმ ნიუანსებს, რაც ვთქვათ შედარებით არც თუ ისე დადებითად მომხდება თვალში. ასევე ძალიან მალე ვაპირებ რომ გადავიღო 5 წლიანი მოხმარების შემდგომი review, ასე ვთქვათ, Ninja 300-ზე, რომელიც ალბათ ერთადერთი მძღოლი ვარ, ვინც ამდენი ხანი გაატარა Ninja 300-თან, რაც ერთი ზღვრი დადებითია, იმიტომ რომ გასაზიარებელი ბევრია, მეორე ზღვრი ძალიან უცნაურია, საკმაოდ დიდი ხანი გავჩერდი 300 კუბზე. ალბათ ძალიან საინტერესო იქნება იმ მოტოზე ვთქვათ, რომ მოგიყვეთ, რა იყო დადებითი, რა იყო უარყოფითი, რა მასია მონა, რა იყო შედარებით შემაწუხებელი. საკმაოდ მგრძნობიარეა აქსელერატორი, მე-6 სიჩქარეშიც კი, როცა აღმართზე მიდიხართ, აი ესეთი შედარებით დაბალი სიჩქარითაც კი. მოსახვევს რომ უყურებ, ვეღარ ვაქცევ ყურადღებას დეშბორდს. აი სიჩქარის კოლოფის სირბილეზე ნამდვილად ვერ დავწურილმანდები. სასწაული სიჩქარის კოლოფი აქ და კაფიოდ გამოხატული და აშკარად გამოყოფილი, გამოცალკებული ნეიტრალი. მოკლედ ძალიან კმაყოფილი ვარ და ეს კმაყოფილება ალბათ მეტყობა და დიდი ალბათობით შემეტყობა შემდგომ ეპიზოდებში, იმიტომ რომ საკმაოდ დიდ სიამონებასთანაა დაკავშირებული, როგორც გითხარით, თუნდაც დაბალი სიჩქარით, აი ესე კრუიზი, გორაობა. ძალიან უცნაურია, ერთ ეპიზოდში ნახეთ თოვლი წვიმა მზე. აი ესეთი უცნაური არის მარტი. აქ ისევ ზამთარია, ძალიან ცივა. კოჯრისკენ გადავალ და თბილისში დაბრუნდები მთაწმინდის მხრიდან. ძალიან რბილი, ძალიან კომფორტული, რო არ შეგაწუხებ ზედმეტი ღრიალით, აი ესეთი ხმის და ქცევის მქონე ბაიკი არის. აი კიდევ და კიდევ ვწუმდები იმაში, რომ არავისთან შეჯიბრება არ არის მიზანი. რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანია თქვენ რამდენად სასიამოვნოდ გრძნობთ თავს იმ მოტოზე, რომელიც ყავთ. ეს მოტოციკლეტი ნამდვილად იძლევა ამის საშუალებას, რომ ძალიან კარგად იგრძნოს მძღოლმა თავი. თითოეულ გამოსვლაზე სახლიდან ძალიან მაგრად ისიამონოს. მიუხედავად იმისა, გაეკიდებით და გაასწრებთ ვინმეს თუ უბრალოდ თქვენთვის შვიდად და წყნარად ლამაზად ისიამონებთ ჩვენი ქვეყნის ულამაზესი აი ამ დახვეული გზებით, რომელიც ქალაქ გარეთ საკმაოდ ახლოსვე ძალიან ბევრია. რამოდენიმე წუთის წინ ნახეთ ჭავჭავაძეზე როგორი მზე იყო და გაგვითოდა. კამერაში სამწუხაროდ კარგად არ აღიქმება, მაგრამ აშკარად უფრო თოვლია ვიდრე წვიმა. ჩამოვედით თბილისში, შეიძლება ასეც ითქვას. და საბოლოოდ პატარა შეჯამებასავით გავაკეთოთ. საოცრად რბილი და საოცრად კომფორტული არის ამით სიარული და ეს გასაკვირი პრინციპში არც არის ბაიკის პლოვანებიდან და მოდელიდან და ბრენდიდან გამომდინარე, ძალიან კომფორტული მოტო არის. რაც შეეხება წვას, საშუალო წვა ლიტრზე 18.9 კილომეტრი მაქვს, რაც ბუნებრივია ახლოს აი მონაცემთან, რასაც ოფიციალური მწარმოებელი გვთავაზობს. სამწუხაროდ არ შეგვიძლია ოფიციალურ მონაცემს შევადაროთ რეალური აჩქარების, 100 კილომეტრამდე აჩქარების და ტოპ სპიდის მაქსიმალური სიჩქარის შემთხვევაში, თუმცა როგორც შეგვიძლია ძალიან მალე, როგორც კი შეგვეძლება მისი სიმძლავრის სრული რესურსით გამოყენება, აუცილებლად ამასაც შემოგთავაზეთ. როგორც განხილვის დროს აღნიშნე, შედარებით დიდ ჩაღრმავებებზე და გზის დაზიანებებზე ოდნავ უხეშია, ნუ რაც ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არ არის გზობისთვის გათვლილი, მაგრამ ქალაქში არსებულ მცირე დაზიანებებზე თავისუფლად გადაივლით და ამ ბაიკის სუსპენსია, ასე ვთქვათ, შთანთქავს და ჭამს ამ მცირე დაზიანებებს. ვიარე გამითაც და მანათები, განსაკუთრებით შორს მანათი ამ მოტოებზე რაღაცა ისე არის გაკეთებული, რომ ძალიან ძალიან დიდ სივრცეს, სადაც თითქოს გაუვალია ერთი შეხედვით, აი პირდაპირ დღესავით ანათებს თითქოს და თავად პოზიციონირებაც სანათები საკმაოდ ქვევით არის, რითიც საკმაოდ ემსგავსება ეს მოტო სპორტულ ბაიკს. სპორტულ ბაიკებზე ხვდება ხოლმე შედარებით ქვევით წინა სანათები და მინდა რომ თქვენთან ერთად ჩავიხედოთ საბარგულში და ძალიან საინტერესო არის რამხელა სივრცე გვაქვს და რის შენახვას შევძლებთ ჩიგნით. და აი ესეც ჩვენი საბარგული, რომელიც არც თუ ისე დიდი გახლავთ თუ რაიმე მასიური ნივთის შენახვა გსურთ, თუმცა გაცილებით უფრო ტევადი არის ვიდრე სპორტული მოტოციკლეტების, სადაც
მხოლოდ მობილურს და საფულეს თუ ჩაატევთ, თუნდაც power bank-ით ალბათ კარგად გამოშდება რამხელა სივრცეა. მაქსიმალურ ქულას დაუწერდი. დავით დიზაინში, გადაადგილებაში, წვაში გადასარევი ვარიანტი არის მათთვის, ვისაც შერეული ტიპის მოხმარებისთვის ჭირდებათ მოტოციკლეტი. თუ თვალი მოგიხვდათ დეშბორდზე, ან საინფორმაციო დაფაზე, ძალიან მარტივად და სწრაფადვე იკითხება თითოეული ეს ინფორმაცია. ახელურებზეც რა თქმა უნდა ყველაფერი კლასიკურად და შორს და ახლოს მანათი, ავარიული რეჟიმის ჩართვა, მარცხენა და მარჯვენა მხარის ციმციმები, სიგნალი, რომელიც აი ასე ჟღერს, ასევე მარცხენა სახელურის pass ღილაკი, რომელზე დაჭერის შემთხვევაში წვისიერად ირთვება შორს მანათი, მარჯვენა სახელურზეც კლასიკურად ეგრეთ წოდებული kill switch-ი და დაქოქვის ღილაკი. აი ასეთი პოზიციით ჯდომის და გადაადგილების საშუალება შეიძლება, რაც საკმაოდ დიდი კომფორტია ზურგისთვის. მაქამდე განვლილი დისტანცია, ეს იყო საგურამო, ეს იყო წყნეთის მხარე, ეს იყო შიოში ვიყავით, ასევე რამოდენიმეჯერ ავედი და ჩამოვედი ნაფეტრებში. აი ამ 250 კილომეტრის ფარგლებში საერთოდ არ მიგრძნია არც ერთხელ რომ დავიღალე, ან შევწუხდი, ან ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ერთ-ერთი დღის განმავლობაში დაახლოებით 4 საათი ვიჯექიზეთ. მოკლედ აი ასეთი იყო ამ მოტოციკლეტის განხილვა და ტესტ რაიდი, რა დისტანციაზე და როგორი რეჟიმით გადაადგილების საშუალებაც ჰქონდა ბაიკის გასახმარისების ეტაპიდან გამომდინარე. ძალიან დიდი მადლობა ყველას ყურადღებისათვის, მადლობა ტრანსპორტერს თანამშრომლობისათვის. მოხდებით ძალიან ძალიან მალე. შემდეგ ეპიზოდში მანამდე არ დაგავიწყდეთ და გამოიწერეთ არხი, ვისაც გამოწერილი არ გაქვთ. დროებით.